გამარჯობა, ერთკვირიანი პაუზის შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერშია გადაცემა თერაპეიტი, ჟურნალისტის აზაჭითა ნავაგახლავართ, მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ტელევიზორებზე, თანამედროვე ტელევიზორების ფუნქციებზე, შესაძლებლობებზე, მათ პლუსებზე, განვიხილავთ მათ ევოლუციას და თანამედროვე ტელევიზორების სრულ შესაძლებლობებს გაგაცნობთ. დღეს სტუმრად ყავს კომპანია ტექნობუმის გაყიდვების დეპარტამენტის ხელმძღვანელი ქალბატონი ხათუნახუთიშვილი. მოგესალმებით, ქალბატონ ხათუნა. მოგესალმებით ზაზა და დიდი მადლობას გიხდით თქვენს ასეთ საინტერესო გადაცემაში მოწვევისთვის. დიდი მადლობა. თხევადი და პლაზმური მაინც ერთ ჭრილში ერთმანეთის კონკურენტები არიან ცალსახა და მოდით მათ პლუსებზე და მინუსებზე ვისაუბროთ. Სულ ცოტა ხნის წინ, ანუ არც თუ ისე ძალიან დიდი ხნის წინ, მინდა აღვნიშნო რომ ასეთი ტელევიზორები იყო ფუფუნების საგანი ერთგვარად. გასულ წელს დავიწყეთ პროექტი, სოციალური პროექტი, რომლის ფარგლებშიც სწორედ ას, ანუ ამგვარ პროდუქტებზე გავაკეთეთ განსაკუთრებული აქცენტი და იგივე LED ტელევიზორები, რომელიც ანუ მოთხოვნის მიხედვით საკმაოდ აქტუალური არის, შევთავაზეთ ჩვენს მომხმარებელს თვეში 9 ლარიდან იწყება, ანუ ეს არის რეალური 0%-იანი 24-თვიანი განვადება, რომლის ფარგლებშიც ეს ტელევიზორი ფუფუნების საგანი კი არ გახდა, არამედ უკვე თვეში 9 ლარად შეუძლია ნებისმიერ მომხმარებელს შეიძინოს. Ну 9 ლარად ეს არის 16-ინჩიანი ტელევიზორი, LED ტელევიზორი, ყველა აბსოლუტურად აკმაყოფილებს იმოთხოვნებს და ფუნქციონალურად ზუსტად ისეთივე, ანუ რაც თანამედროვე ტელევიზორს აქვს და გარდა ამისა, ну რა თქმა უნდა, დიაგონალების მრავალფეროვნებით არის კიდევ გამორჩეული ასორტიმენტი ჩვენთან და შესაბამისად ფასების თვეში 16 ლარი, 19 ლარი, 22 ლარი და ასე შემდეგ. რა შეეხება ასორტიმენტს თვითონ, ну თუ განვიხილავთ პლაზმის და თხევად კრისტალური ტელევიზორის ჭრილში, რა თქმა უნდა, ორივე მათგანს აქვს თავისი პლუსებს და მინუსებს, ვერ დავარქვი. პლაზმური ტელევიზორის უფრო დიდი დიაგონალი ხელსაყრელი არის იმისთვის, შეიძლება მოხმარებელმა, რომ ის საყურებლად უფრო კომფორტული არის, ვიდრე იგივე დიდი დიაგონალის LCD თხევად კრისტალური ტელევიზორი. რა თქმა უნდა, ეს არის პლაზმურის ზომებზე როცა საუბრობთ, ამასაც გააჩნია რა სივრცისთვის ვყიდულობთ. აქვე ვიტყვი, მაშინ ძალიან მარტივი ფორმულა არის ამისთვის, რომ ესე იგი, რომ იმისთვის რომ შევარჩიოთ ტელევიზორი საყურებელი მანძილი, საიდანაც უნდა ვუყუროთ ტელევიზორს და ტელევიზორის დაშორების მანძილი იზომება მისი დიაგონალი გამრავლებული 3-ზე. ეს არის მინიმუმი საყურებელი მანძილი. ეს არის ერთი ძალიან კონკრეტული და მარტივი რჩევა. კი ბატონო. ტერაბაიტი. შენი ყოველდღიური მეგზური უხილავ ციფრულ სამყაროში. განმარტება გავაკეთოთ 3D ტელევიზორებზე. კი ბატონო, 3D ტელევიზორები ბოლო რამოდენიმე წელია, უკვე 2010 წლიდან თუ არ ვთქვი, ძალიან აქტუალური პროდუქტი, კი არა, და ყველაზე აქტუალური პროდუქტი იყო smart ტელევიზორების გამოჩენამდე და აუცილებლად უნდა შევეხოთ 3D ტელევიზორის ისეთ ფუნქციებს, რომელიც კონკრეტულად გამოადგება ჩვენს მომხმარებელს. და რაც შეეხება სათვალეებს, აქაც მსმენელს მოკლე ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ აუცილებლად, რომ სათვალეების ორი ტიპი არსებობს. პასიური და აქტიური ტიპები. პასიური და აქტიური სათვალე, რა თქმა უნდა, და აქტიური არის ელემენტი ის დახმარებით მუშაობს აქტიური სათვალეები, პასიური ელემენტის გარეშე, თუმცა ეფექტი, 3D-ს ეფექტი აქტიური სათვალით უფრო მიიღწევა. ჩვენ რაც უფრო ხელმისაწვდომს გავხდით ნებისმიერი ტექნოლოგიის ტელევიზორს, მით უფრო მაღალ ეტაპზე აყვოს თვითონ მომხმარებელი ამოყვავს იმ ეტაპზე, რომ მისთვის ხელმისაწვდომი გავხდოთ მაღალი ტექნოლოგიის. იმაში რომ ხელი შეუწყოს რომ იყიდოს, ხელი შეუწყოთ რომ ფეხი აუწყონ ამ თანამედროვე ტექნოლოგიებს და არ გახდეს ეს მათთვის რაღაცა ისეთი წარმოუდგენელი ნივთი, რომელსაც ვერასდროს ვერ შეიძლება. ეს კარგია, ეს არის იმის შედეგი, რომ ყველა ბრენდი ცდილობს მიიზიდოთ მომხმარებელს და ეს ხელი ყველაზე დაბალი ფასის გარანტია თავის თავში მოიცავს ყველა სხვა მიმდინარე აქციებს. სხვა ქსელებში მიმდინარე აქციებს. იმიტომ რომ იქ თუ ფასი განახევდა. ეხლა სხვა თემაზე გადავდივართ, მაგრამ თქვენ რომ მარტოები იყოთ და სხვა მაღაზია არ იყოს, ხო? არ გეკნებოდა, სხვა მიდგომა გეკნებოდა. უბრალოდ იმის მომიდა რომ ბევრი მაღაზია როდესაც არის ტექნიკისა. კონკურენცია, მოხმარებლისთვის არის იდეალური ვარიანტი. ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ტექნობუმის გაყიდვების დეპარტამენტის ხელმძღვანელი ხათუნა ხუციშვილი. ტელევიზორებზე საუბრობდით და ძალიან გაგუხარდება თუ რადიომსმენელებს ვაწოდეთ მათთვის მნიშვნელოვანი და საჭირო ინფორმაცია, რომ თუ წყვეტენ ტელევიზორის შეძენას არ დაებნენ და უკვე პრიორიტეტები სწორად ჰქონდათ განსაზღვრული. დიდი მადლობა ერთი კვირით გემშვიდობებით. ნახვამდის. პროგრესი. ევოლუცია. ახალი ტექნოლოგიები, რომლის გარეშე უკვე წარმოუდგენელია ჩვენი ყოველდღიურობა. რა სიახლეს გვთავაზობენ მსოფლიოში აღიარებული ციფრული ტექნიკის წარმოებელი ფირმები. ყველაზე უახლესი ინფორმაცია და ცნობილი ბრენდების უცნობი ისტორიები. შენი ყოველდღიური მეგზური უხილავ ციფრულ სამყაროში. გადაცემა ტერაბაიტი. ზაზა ჩიტანავასთან ერთად. რადიო იმეცე.